მოკლედ დავუწყეთ სარწყავი სისტემა. ეს არის გამომოკლებული ყუთი. სპინკლერი. კუთხეში სპინკლერია. კუთხეებში ვაყენებთ ძირითადად. მომერდება. აი ამ კუთხეში კიდევ. შუაში. შუაში. ამ კუთხეში ხესთან აღარ მივწერით, იმიტომ რომ ხეზე მიესხმებოდა წყალი და მერე დაგუბდება რა და მაგიტომ აი აქ უკვე ეს უკვე გაშლის ისე რომ იქაც მიუწერს აი კუთხეში რაღაც კიდე სპინკლერი და დავიწყეთ მიწის შემოტანა. აი აქედან შემოგვაქვს მიწა. აი აქედან შემოგვაქვს მიწა. ესე და აი კუთხიდან ვიწყებთ გაყრას. ესე ნელა შემოვიყვანთ ხოლმე მიწას და მძაფის.